თქვენი შტაბეშდილება დღევანდელი დღის, აი მოკლე შეჯამება ესე ვთქვათ. მე დღეს 29-ე კონცერტს ვატარებ საქართველოს რეგიონებში, აი ესეთი გეგმა მაქაღებული რომ ყველაფერი უნდა მოვიარო და არაჩვეულებრივი მსმენელი იყო, გულანთებული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომღერლისთვის და ქართული სიმღერა ცოცხლობს, ჩვენ ქართული სიმღერით ვაერთიანებთ ქვეყანას და ეს ერთიანობა დღეს იგრძნობოდა დარბაში. ძალიან დიდი მადლობა. აქ სურამში არაჩვეულებრივი ჰაერი როა, ვიცით, მაგრამ ჰაერი იმიტომ არაჩვეულებრივი, ხალხი არაჩვეულებრივი და ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენთანაც. პატარა ბავშვები მოდიოდნენ და გასასრულები უსმენდნენ ქართულ სიმღერას. ეს არის ჩვენი ხსნა, გადარჩენა და იმედი და ქართული სიმღერა მარტო არასდროს არ გამოდის. მე ვერ გამოვალ სცენაზე და მარტო ვერ ვიმღერებ, თუ მაყურებელი არ არის ისეთი როგორც დღეს. ძალიან დიდი მადლობა ასეთი სიყვარულისთვის და ასეთი სიტყვისთვის. სიყვარული მქონდა შენთან მივარჩევო რა სხვანაირი ყოფილა შენი თუ ჩემის გემო თუ არა შენს ამბავს მიყვება ჩამოთვლა ისე ის ფერი მთები შენს თმას ვეღარ ვისმენე და ვეღარ სათქოდები თეთრი ფიფქის დარი ფიქრი მე მადება შენთან საუბარი ესეგი როგორი მონდომებულები იყვნენ, როგორი ანთებულები იყვნენ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სიმღერა ერთად არ მოგვიმზადებია, ძალიან დიდი მხარი ვიგრძენი, მაგრამ ბოლოს სიმღერაში არც მათ არ ეცოდნენ რა უნდა გვემღერა და ის სიმღერები რაც მათ შეასრულეს, ძალიან ძალიან კარგია და ძალიან დიდი სტიმული მიეცათ ამ ბიჭებს დღევანდელი დღით და დიდი მადლობა მათ მხარდაჭერისათვის და სიყვარულისთვის. ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა.